საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. რადიო მუზეუმი. გრიგოლ აბაშიძე, ნაწყვეტი რომანიდან კორნალი. კითხულობს ავტორი. ჩაწერილია 1971 წელს. წყნარი ზიანი დღე იდგა. უცნაურად შეწითლებულ ცას იისფერი დაკრავდა. უზარმაზარ ქალაქს მსუბუქი კვამლისა თუ ნისლის გამჭვირვალე ლეჩაქი ეფინა. ლევანი ფართო ქუჩებსა და ულამაზეს სასახლეებს გახურებდა. საშინელი ნგრევისა და ომის კვალი თითქმის აღარ აჩნდა ლენინგრადის ძველებურად დიდებული და მშვენიერი იყო. მსუბუქად ჩაცმულ ლევანს უწებ გააზრჟოლა, დილიდან აზმორებდა და თავის ტკივილი არ ეხსნებოდა. ემან დარგავციდეო გაიფიქრა და ოთახში პიჯაკის ჩასმელად შევიდა. წასვლად გამზდებული ელისო კართან იდგა. წავიდეთ მამა. წავიდეთ, დაეთანხმა ლევანი. პიჯაკი ჩაიცვა, ჯიბეში პაპიროსი და ასანთი ჩაიწყო და ქალიშვილის გაყვა. ერმიტაჟში ხალხი ბუზივით ირეოდა. ბილეთები და გზა გამკლევი იყიდეს და უშველებელ კიბეს შეუდგნენ. კიბეზე ექსკურსანტების ჯგუფი იდგა, გიდი მაღლაუთითებდა რაღაცას უხსნიდა, თავაწეული დამთვალიერებლები გაოცებული შეყურებდნენ უზარმაზარ პლატფონზე მოხატულ ლურჯ ცას და ღრუბლებზე ნებირად მიშენებულ ღმერთებს. მამაშვილმა გიდის ახსნას მიუპყრო ყური და ექსკურსანტების ჯგუფს ნელ-ნელა მიხვა. გიდი ყველა უმთავრეს ღირსშესანიშნაობას დაწვრილებით აღწერდა, პირდაღებულ გაკვირებულ დამთვალიერებლებს მათ ისტორიასა და მნიშვნელობას მოუთხრობდა და როგორც ერთ ობიექტს მორჩებოდა, მეორისაკენ უკან მოუხედავად გარბოდა და ექსკურსანტებსაც მიარბენებდა. კრუხს დადევნებული წიწილები ვიცდიეს ლევანმა და ელისომაც იმ გიდს. მისი მაღალფარდოვანი თხრობისაგან ხელოვნების ბევრი ნიმუშის თავგადასავალი და აზრი გაიგეს და დაიღალენ თუ მოსკინდათ, როგორღაც დარბაზებში მორბენალი მჯგუფს ჩამორჩნენ და შვიდად ნელნაბიჯით გაყვან სურათებისა და ქანდაკებების წკრივებს. ლეონარდოსა და ტიციანის შედევრების წინ დიდხანს იდგნენ მოჯადოებულები, ხანდახან გზამკვლევს ჩახედავდნენ, რომელიმე უკვდავი ნაწარმოების შესახებ ცნობებს უხმო დამოიკითხავდნენ და ნელა აგრძელებდნენ გზას. ესპანეთის დარბაზში კარხანს შეყონდნენ, დასავლეთის სამხედრო საჭურველის დარბაზ ჩქარა გაიარეს და ფლანდრიის მხატვრობის გამოფენაზე მოხვდნენ. ელისო გამოცოცხლდა, სუყე ფერები დახატულმა, ხილისა და ხორაგის ხვავებმა, ლამაზმა პეიზაჟებმა, ნადირობის და ხინის სურათებმა საქართველო გაახსენა. დარბაზებში ხალხი შეთხელდა, თან-თან დაღლა იგრძნეს. არ გვეყოფა მამი, ჩურჩულით ეკითხება ელისო ლევანს, როგორც სიტყვი, ამბობს ლევანი, სურათს თვალს წყვეტს და ელისოს აგვირდება. დაიღალე განა. ხო, ცოტა დაიღალე. ამდენმა თვალისცეცებამ დამკანცა და გამაბრუა. თავში ყველაფერი მერევა. ღიმილი თქვა ელისომ და გზა განაგრძო. ჰოლანდიური მხატვრობის დარბაზში შეაბიჯეს. აქ ხალხი კიდევ ბლომად იყო. ახალგაზრდა ქალს შუა დარბაზში მოლბერტი გაემართა და რემბრანტის დანაის ასლს წერდა. ელისომ ცალი თვალით იმას გადახედა და მერე მზერა დედანს მიაპყრო. სილამაზი ხვრი ვარც თუ ისე სრულქმნილი ქალის შიშველის ხეულის სითფო და თრთოლვა ნახატიდან მაყურებლებზე გადმოდიოდა და მასაც იმ ოქროსფერ შუქში ხვევდა, რომელშიაც თავად ჩაძირულიყო. შიშველი ქალის დიდხანს ყურებისა შერცხვა გოგონას და თვალით ჩუმად მამისკენ გააპარა. ლევანი მონოსხულივით იდგა. იგი ერთიანად გადასულიყო ნახატში გაცოცხლებული ცხოვრების ღრმა სიმართლეში და იქაურობას გამოთიშოდა. ცხოვრების ბოლო წლებში რემბრანტი ქმნის თავის საუკეთესო შედევრს უძღები შვილის დაბრუნებას. გაისმის ექსკურსიის მძღოლის ხმა და ლევანი უცებ გამოდის გარინდებიდან. ელისო ექსკურსანტთა ჯგუფისაკენ მიდის და ლევანიც მოჯადოებულივით მიყვება ამხსნელის ხმას თუ შინაგან ძახილს. მამაშვილი გაოცებული, გაფართოებული თვალებით შეხურებს ვებერთელა ტილოს, ღრმა ჩაბნელებულ სივრცეში მკაფიო შუქით არის გამოკვეთილი დაბრმეობული მოხუცის სახე და ხელები, რომლითაც იგი მის მკერდში თავჩარგულ მუხს ზედაცემულ კაცს ეხება. იმ კაცს თავი გადახოტრილი აქვს, ტანისამოს შემოხევია და შიშველი ფეხის გულები მოუჩანს. ამ სურათზე დიდმა ჰოლანდიელმა მხატვარმა შესანიშნავად გააცოცხლა და გადმოგცა ძველი ბიბლიური სიუჟეტი. ტილოზე გამოხატულია მოლოდინით გატანჯული მოხუცი მამის შეხვედრა გზაბნეულ უძღებ შვილთან, რომელმაც თავის ქონება და ახალგაზრდობა დროსტარებაში გაფლანგა და ძლივს დაბრუნდა. დაუძრულებული და სულიერად გამოფიტული. ყვება გატაცებით გიდი. ელისოს მისი ნათქვამისაგან აღარაფერი ესმის. იგი წელში მოხრილი უძღების შვილის მამას აკვირდება და თვალს ვერ აშორებს. ქალიშვილი წამით თავისი მამისაკენ იხედება და თითქოს ღმა დაფიქრებული ლევანის მზერამ გააბედვინაო, ჩურჩულით ეუბნება. როგორ გავს ბაბუ აბესალომს მამი? თითქოს გულში ეკალი მოხვდაო. ლევანი უცებ შეტოკდა, დამფრთხალმა მიხედ მოიხედა, მერე ელისოს კლავში ხელი მოკიდა და ნაბიჯით გასვლისკენ წადგა.
თითქოს ბაბუ აბესალომი დაუხატავს ამ ხატვარს. როგორ წვეთი წყალი ვითაგავს, ჩურჩულებს ელისო. წავიდეთ, კეთება ძალიან დაღლი ხარ. ნაცხეთ-ნაცხეთ ამბობს ლევანი და ქალიშვილის მხარდამხარ მიხვება. მართლა გავს ბიძი აბესალომს ეს მოხუც თუ ელისოს ეჩვენება. არა როგორ ეჩვენება, მკერდზე დაფენილი თეთრი წვერი, მოშობული თმა და მაღალი შუბლი, დახრილი თვალები და სათნოებით განათებული სახე, მართლაც რომ გაჭრილი ვაშლის ნახევარი ვიდგავს თავის მეორე ნახევარსა თუ ორეულს. აბესალომ დეკანოზი კეთილ დაფიქრებულ სახეს. რატომ თვითონ ვერ შეამჩნია ლევან მეგებ, სულაც ვერ შეემჩნია ელისოს რომ არ ეთქვა, მაგრამ ელისოს ეგებ მარტო გარეგნობით არ მიუმსგავსებია ლევანის ბიძისათვის ეს მოხუცი. ეგებ სურათის აზრმა და შინაარსმა დაანახვა ეს მსგავსება. იქნებ ის მუხზე დაცემული გზაბნეულ შვილიც ვისმე საგონებს. ამის გაფიქრებაზე ლევანს უსიამოვნო ჟვალამ დაუარა. სარწმუნოებისაგან გამდგარი ლევანის წასვლა აბესალომთან ფულის სათხოვნელად, შემდეგ აბესალომისაგან დახმარების მიღება განამართლა რა გავს უძღები შვილის მამასთან დაბრუნებას. ლევანი ამაოდ ცდილობს აბეზარი ფიქრის მოშორებას, წუხელხეირიანა დარუძინია, თავის ტკივა და საშინელ დაღლას გრძნობს. დილით არაფერი უჭამია, შიმშილისა თუ დაღლებისაგან თავბრუეს ხმის და თვალი უჭრელდება. რემბრანტის დარბაზიდან გამოსვლისას უზარმაზარ გარდამოხსნას მოკრა თვალი, წეღან ამ სურათისთვის ყურადღება არ მიუქცევია. ახლა ქრისტეს ნეშტის ჩამოსაშენებლად ჯვარზე მაღლა კიბით ასული ორი მოციქულის სახემ რაღაც მოაგონა, ჯვარს მიაჩერდა და თვალდომ კიდევ უფრო აუჭრელდა, ის ჯვარი შეხანდა და სადღაც ლაჟვარდ შეამართულ გუმბათს მოექცა თავზე. მამაშვილი კიბეს დაუყვა. ლევან რატომღაც ფარდაგზე კი არაბიჯებს, კიბის ნაპირს მიყვება და მარმარილოზე ადგამს ფეხს. უცებ გონება სხვაგან გაფრინდა, ეჩვენება რომ ყორნალის მონასტრის სახურავზე მიაბიჯებს და გუმბათზე აღმართულ ჯვარს უახლოვდება. ეჩვენება თუ სიზმარშია, მაგრამ ცხადში სიზმარი სად გაგონილა. ლევანი კიბეზე ჩადის, ხელით მოაჯირს ეხება, ყოველივე ცხადია, მაგრამ ეს ცხომ ცხადად ხდება, სადაც არ ჯვარს უნდა მიჩვდეს, აი ხელით გაიშვირა ჯვარის მოსახსნელად. მამა, ცუდად ხომ არა ხარ? ჩაეს მელისოს ხმა და უმალვე გამოფხსილდა. არა, ეტყობა მეც დავიღალე, ჩურჩულით ამბობს გონს მოსული ლევანი და წყვიანიდან გამოსულივით ნელ-ნელა ჩვევს თვალს გარემოს. ელისოს ცარი ხელი მკლავში ჩავკიდია მამისთვის, მეორე წელზე მოუხვევია და ფრთხილად მიაბიჯებს. ვესტიბულში ჩავიდნენ. ჩამოჯიქი, დავიშენო, ეუბნება ელისო და გრძელის კამისკენ მიემართება. არ მინდა, უკვე გამიარა, ამბობს ლევანი და კარისკენ იღებს გეს. წამით კიოსკთან შეჩერდნენ. ელისო ერმიტაჟის ალბომი იყიდა და გასასვლელს მიაშურეს. ქუჩაში გამოსვლისთანავე სუფ თაჰერმა ორივე გამოაცოცხლა. კაფეში შევიდნენ და ცოტა დანაკრნენ. ლევანი უმადოდ ჭამდა, ფიქრში წასული სანახევროდ ძლივს უგდებდა ყურს ქალიშვილის გაუთავებელ ტიტინს. მამი, ისევ ცუდად ხომ არ ახარ? იკითხა უცებ შეშფოთებულმა ელისომ. თვალები დაწითლებული გაქვს, ხელი მომეცი. ლევანს უხალისოდ გაეღიმა და ხელი გაუწოდა. გონი სიცხეცა გაქვს. არა, დაღლი ვარ, დავისვენებ, გამივლის. არ ხენა თქვა ლევანმა და ქალიშვილის ლოყაზე ხელი მოუთათუნა. უცებ რაღაც გაახსენდა, სადაც დახედა. ოჰო, კარგად მოსაღამოვებულა, თქვა ლევანმა და ოფიციანტი მოიხმო ფულის გადასახდელად. სასტუმროში გავლა გინდა, ეკითხება წასულად წამდგარ ელისოს. არ მინდა, ყველაფერი საავადმყოფოში მაქვს მიტანილი. ლევანმა ფული გადაიხადა და კაფედან გავიდნა. საავადმყოფოში მიაცილა და დატოვა. ბავშვს რომ დაემშვიდობა გული ჩაწყდა, ამოდენა ქალაქში მარტო დარჩენმა ობლობა და მიუსაფრობა იგრძნო. ტანში აზირალებდა და თავი წინანდელზე მეტად უხურდა. სასტუმროში დაბრუნდა, ოქროს ფხვნილი დალია, გაიხადა და ჩაწვა. საღამოს გაზეთი გაშალა, ასოებს ძლივს არჩევდა, თვალი უჭრელდებოდა და თავბრუ ეძალებოდა. შუბლზე ხელი დაიდო, ცხელი ქონდა, წამოდგა, სიცხის საზომის მოძებნა უნდა და მაგრამ დაეზარა და გაზეთს ხელი უშვა. სინათლე ჩააქრო და თვალი მიხუჭა. მთელი ღამე შფოთში გაატარა. ბოდადა და ხშირხშირად იგვიძებდა, იწოდა და თავი უსკდებოდა, გაუთავებლად აზმორებდა და ამტრობდა, ყელი უშვებოდა და ტუჩები უხმებოდა, მაგრამ წყლის დასალევად ვერ დგებოდა. მერე როგორც იქნა დამშვიდა და მძიმე გრძელი ძილით ჩაეძინა. თვალი რომ გაახილა ოთახში უკვე შუადღის მზე ჩახჩახებდა. საათს დახედა, ციფერბლატზე ისრები აირივნენ. საათი თვალთან ახლო მიიტანა, მზერა დაძაბა და ძლივს გაარჩია. 12-ის ნახევარი იყო. ხელი მოწყვეტით დაუშვა, წამოიწია და წელი არ ახვა. ყურები უბჟოდა და თვალი ისე უბრჭყალებდა როგორც გუში ერმიტაჟის კიბეზე. კი არ სუნთქავდა, ქოშინებდა. თავში 1000 ფუტკარი ზუზუნავდა და უხილავი ხელი საფეთქლებს შიგნიდან 1000 უროს ცემდა და უზოგავა. ადგომის თავი არ ქონდა, მაგრამ არც ადგომლობა შეიძლებოდა. ელისო უნდა ენახა და კორნალ პროფესორს უნდა შეხვედროდა. ორივე ხელით საწოლის თავს მოეჭიდა და წამოჭდა. სარკეში რომ ჩაიხედა, შეეშინდა. წითლად ანთებული თვალები გადმოცანაზე ქონდა, ლოყებზე ალმური აზდიოდა და გახურებული ტუჩები გამძღარი წურბელები დაბერვოდა.
ქუჩაში გამოსული კი არ მიდიოდა, ფალმანდიანივით მიბანდალებდა. პირდაპირ მიმავალ ხალხს რომ უყურებდა, სახეებს ვერ არჩევდა. ფოკუს დაკარგული კადრებივით გარბოდნენ სახლებისა და მანქანების, ადამიანებისა და ხეების ლანდები. საავადმყოფოში შესვლისას ღონე მოიკრიბა, თავს ძალა დაატანა, უზრუნველი გამომეტყველება მიიღო. პალატაში ელისოს გარდა კიდევ ორი გოგონა ეწვა. ელისო პატარა მაგიდას ალაგებდა, მამის დანახვაზე გამოცოცხლდა. უკვე გამიკეთეს მამი პირველი ნემსი, ახარა და კისერს ჩამოეკიდა. ლევანმა პირის სახე მოარიდა, მაგრამ ცხელის უნთქვა მაინც მისუტა ელისოს. ავათხომ არა ხარ მამა? არა, თქვა ლევანმა და ნაძალადევად გაიღიმა. მუხლები უკანკალებდა, ფეხზე დგომა აღარ შეძლო და სკამზე უნებურად ჩაიკეცა. ლევანი თავს ძალას ატანდა, გაღიმებას ლივს ახერხებს და ოდნავ გასაგონად რაღაცას გაუგებარს ამბობს. იქაურობა ირწევა და ქანაობს. ლევანი ელისოს საწოლს აცქერდება, მერე მზერა საწოლის ზემოთ კედელზე გადააქვს და ერთი მანეთისაგან დაშორებით დაკიდულ ორ სურათს არჩევს. ერთი ეთერის სურათია. დედის ეს სურათი ელისოს მუდამ თავის საწოლთან ეკიდა და აქაც წამოუღია. მეორე სურათი ლევანი გრძელწვერიან მოხუცსა და მის წინაშე დაჩოქილ მათხოვარს თუ დავრდომილს თვალმოჭუტული აგვირდება. გუში ნახული რემბრანტის სურათის რეპროდუქციას ცნობს და თვალს ვერ აშორებს. ელისო ატყობს, რომ მამა გაოცებული და დაბნეულია და თვითონვე ასრებს განმარტებას. ეს მოხუცი პირწავარდნილი ბაბუა აბესალომია. დედა ჩემისა და მაგის სახეებს რომ უყურებ, თავი ჩემ სახლში მგონია. მშვიდდები და მარტოობას აღარ გრძნო. თვალი ისევ აჭრელდა, სადღაც ყორნალის გუმბათზე ჯვარი შეხანდა და ლევანს მოეჩვენა, რომ მოხუცი წინას ჩაჩოქილმა მათხოვარმა სახე მისკენ მოიბრუნა. ღმერთო ჩემო, ეს კაცი მათხოვარი კი არა, ლევანი ყოფილა. ლევანი გულში ბრაზობს, ელისოს ამ სურათის გამო უჯავრდება, მაგრამ ვერც ხმას იღებს და ვერც თვალს უყვეთს თავის უცნაურ ორეულს. პროფესორი სამ საათამდე არ იქნება მამა. ჰო, თუ აგრია ცოტა საქმე მაქვს, წავალ, დაბნეულად ამბობს ფიქრიდან გამოსული ლევანი, ხელით სკამიზურკს ეჭიდება და ნელადგება. გავლი და სამზე მოვალ, დამნაშავისავით ამბობს, უკან იხევს და კარს უახლოვდება. კარი რომ მოიხურა და დედაფანში მარტო დარჩა, ძალღონე მოიკრიბა და უკან მოხედავად გავარდა. აჩქარებული ნაბიჯით მიდის, საავადმყოფო უკვე კარგა შორს არის, მაგრამ მოხუცის ყოვლის შემწყნარებელი თვალები მაინც წინ უდგას და პირდაპირ გამჭოლავად უყურებს, სულის შერეულ სიღრმეებში წვდება და იქ დაეძებს ლევანის მწოდებს, რომლებიც აგერ რამდენი წელიწადი აღარც აბესალომისთვის და აღარც ხავიმესთვის აღსარებით აღარ გაუნდია. ეძებოს რამდენიც უნდა, რას იპოვნის იმის მათ, რაც უკვე იცის, განარაცხადო აქვს ჩადენილ ლევანს იმის გარდა, რაც აბესალომა იცის. ტყუილად შეხურებს ძმის სულს მომტევებელი, ყოვლის შემდობი თვალით ლევანს არც მისატევებელი აქვს არაფერი და არც ბიძის შემდობა უნდა. მაგრამ თუ ასე, რატომ გაურბის მის მზერას, რატომ ეშინია მისი სათმა გამოხედვისა და რატომ არიდებს თვალს დამნაშავესავით? არ უნდა ესარგებლა აბესალომს მოწყალებით, არ უნდა აიღო მისი ფული, მაგრამ რაკი სხვა გზა არიყო რა ექნა? არაუშავს, დაბრუნდება თბილის, იქ ჰონორარს აიღებს და უკლებლად დაუბრუნებს აბესალომს თავის ფულს. განამარტო აბესალომს იმ ნაპოვნი ფულის სამაგეროდაც, უკლებლად ჩააბარებს რაიკომს ან მილიციას, ვინ იცის ვისი იყო და როგორ განიცდის პატრონი მის დაკარგვას. მაინც რატომ ეჯავრება აბესალომი? რა დაუშავა? წესი თვითონ აბესალომს უნდა ზრუნდეს ლევანი და პირიქით კი ხდება. გან აბესალომის ბრალია, რომ ლევანი ასე ერიდება, ეგრძალება მას და ეგებ ეჯავრება კიდევაც. ადამიანს არ უყვარს ის, ვინც მის საიდუმლო იცის, ვისთვისაც ცუდი თვითონ გაუკეთებია ან ვის წინაშეც თავს დავალებულად გრძნობს. ეს ასია საერთოდ, მაგრამ ლევანი უკვე სასტუმროსთან არის. დაიღალა და თავის ტკივილმა უმატა, სართულის მორიგოს გასაღებს ართმევს და ნომრისკენ მიდის. კარიდორში მისი ნომრის ახლო ქალიშვილები შენიშნა, ერთი მეორეს რაღაცას უამბობდნენ და ლევანის ნომრის კართან ტრიალებდნენ. ლევან რომ მიუახლოვდათ, კარს მოცილდნენ და შორი ახლო დადგნენ. ლევანმა კლიტე გადაატრიალა და მათკენ გაიხადა. შეატყო გამოლაპარაკება უნდოდა და ვერ ბედავდნენ. თქვენ ჩემთან ხომ არა ხართ? კითხა ლევანმა. თქვენთან არა, ჩვენ თქვენი ნომრის ნახვა გვაინტერესებდა, გაბედეს გოგონებმა ხმის ამოღება და მისკენ წამოვიდნენ. ლევანი დაიბნა. ალბათ ისით ამ ნომერში თავი ვინ მოიკლა? ჩვენი ოთახის დათვალიერება გვინდოდა. მობრძანდით, დაუფიქრებლად თქვა ლევანმა, კარი გააღო და გოგონები ოთახში შეუშვა. გოგონები ელისოს სტოლები იყვნენ. ოთახი უმალვე გამოაცოცხლეს, მაგიდას გარს შემოერტყნენ, მერე საწოლთან გაჩერდნენ. ერთმანეთს არ აცლიდნენ იმის მოყოლას, თუ როგორ გადაიჭრა ვენები ცნობილმა პოეტმა, როგორ დაწერა თავის სისხლით უკანასკნელი სტრიქონები და როგორ გაჰყო თოქში ლამაზი თავი. ლევანი ყურადღებით უსმენდა და მათი ლაპარაკიდან თან-თან ხვდებოდა, რომ იგი ბეთს ყოფილ ანგლეტერის სწორედ იმ ნომერში მოუყვანია, რომელშიც ცნობილ პოეტს მოუკლავს თავი. თუ ასეა, რატომ მემორიალური დაფარა აქვს ოთახს? იკითხა ლევანმა და თითქოს ამ კითხვას უცდიდნენო ქალიშვილები მაშინ აფეთქდნენ. ჩვენ კომკავშირის კომიტეტში დავაყენებთ საკითხს, აღმასკომში დელეგაციას გავგზავნით, გაზეთში დავწერთ, როგორ შეიძლება დიდი პოეტის ხსოვნისადმი ასეთი უყურადღებობა? ცხარობდნენ გოგონები და ერთი მეორას ლაპარაკს არ აცლიდნენ. ავიც სადა თითოეულ ნივთს გულდასმით სინჯავდნენ, ხელით სათითაოდ ეხებოდნენ. ბოლოს როგორც იყო წავიდნენ,
დაკანცულმა ლევანმა კარი დაკეტა და საწოლზე გავხდელა დაეშვა. სიცხე მისევ წამოახურა, თერმომეტრი გაახსენა, მონახა და იღლიაში ჩაიდო. დაძინება უნდა და მაგრამ ძილი არ მოდის. ჭერს შეხურებს და სიცხე მოწოლილ თვალს თოკზე დაკიდებული თვითმკვლელი ელამდება. რამდენიმე დაწერილი ამ თვითმკვლელობაზე. ტრაგიკულად დაღუპული პოეტისადმი მიძღვლი რამდენი წერილი და ლექსი წაუკითხავს ლევანს იმ დღეებში, როცა მეხის გრუნვასავით მოედო მთელ ქვეყანას ანგლეტერში მომხდარი ტრაგედიის ამბავი. მაშინ როცა იმ წერილებსა და ლექსებს კითხულობდა ლევანი, რას წარმოიდგენდა, რომ ოდესმე ანგლეტერში მოხვდებოდა და სწორედ იმ ოთახში იცხოვრებდა, რომელშიც პოეტი სიცოცხლეს გამოესალმა. ადამიანებს სხვა და სხვაგვარი გარემოება და სულიერი მდგომარეობა უბიძგებს ხოლმე თვითმკვლელობისაგან, მაგრამ არის თუ არა დანაშაული თვითმკვლელობა საზოგადოებისა და ადამიანების წინაშე? ეკითხება ლევანი თავის თავს და გონებაში ორივე თვალსაზრისის დამცველთა საბუთებს იხსენიებს. ბოლოს იმ აზრზე დგება, რომ თუ ადამიანის თვითმკვლელობა საზოგადოების ან ცალკე პიროვნებისთვის ვნება და ზიანი არ მოაქვს, ყოველ კაცს აქვს უფლება თავის თავს ასეთი განაჩენი გამოუტანოს. მაგრამ საბოლოოდ ეს მაინც ბრძოლის ველიდან გაქცევა და დეზერტირობას უდრის. დეზერტირობა კი დასაგმობია და მიუტევებელი. გონებაში ისტორიულ პიროვნებათა თელმა წყებამ გაიარა. ისინი ვაჟკაცურად ადიოდნენ თავიანთ ხელითვე მოწყობილ სახშობელებზე, თვითონ ვეიჭრიდნენ ვენებსა და თფილ აბაზანებში ჩაწოლნი, მშვიდად უბარებდნენ უკანასკნელ ჩავადარიგებას, ანდერცსა და სათხოვარ საშინელი სანახაობით შეზრუნებულ ოჯახის მრავალრიცხოვან წევრებს. ერთინი ამას სამშობლოსა და ქვეყნის კეთილდღეობისათვის ჩადიოდნენ, მეორენი ჩირქის სირცხვილის ჩამოსარეცხად ან ცოდვის გამოსასხიდად, ხოლო ზოგიერთნიც ცხოვრება მოკრჭებულნი, ძველი რომაელი მწერლის თქმის არ იყოს, სარგებლობდნენ იმ ერთადერთი უპირატესობით, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ ღმერთებთან შედარებით. ეს უპირატესობა თავის მოკვლის უფლება, ღმერთები უკვდავნი არიან და ისინი მოკლებული არიან საშუალებას, საზოწარკვეთისა თუ სიცოცხლის მოკრჭების ჟამს თავი მოიკლან და მრადულ ცხოვრებას დაეხსნა. პლდეეთის გაზეთში გადმობეჭდილი მოთხრობა მოაგონდა ლევანს. იმ მოთხრობის მხოლოდ პირველი ნაწილის ნახევარი წაიკითხა, ისიც უდიდესი ნერვული დაძაბულობისა და მღელვარების წუთებში. მეორე ნაწილი გაზეთის შემდეგ ნომერში დაიბეჭდა. იმ დღეს ლევან რედაქციაში მხოლოდ შვებულების გასაფორმებლად და თანამშრომლებთან გამოსამშვიდობებლად შევიდა. ლევან შეეძლო კორექტურის გვერდები ენახა, წამოიღო და გზაში მაინც წაიკითხა, მაგრამ მაშინ ამის დრო და თავი არ ჰქონდა. ახლა კი ახლა დროცა აქვს და მოცალებაც და ლევანი ცდილობს თავის გონებაში გააგრძელოს იმ ადგილას შეწყვეტილი მოთხრობა, როცა ვალერი თავს იკლავს. უცნაურად აღუპული მეომრის უკანასკნელ წერილს ალბათ ბევრი რამ უნდა გაერკვია და ლევანი გონებაში თხსავს იმ წერილის ვარიანტებს. მოთხრობაში გამოყვანილი მსახიობი ვოინოვასა და მისი ქმრის ლანდები უნდა თუ არა თვალწინ უდგანან და ყველა გაგრძელებაში თავიანთ ადგილს თხოვლობენ. სასიყვარულო სამკუთხედი იკვრება და ლევანი უმალვე ხელს იღებს მსგავს ვარიანტებს, რადგან ასეთი გაგრძელება ტრივიალურია, დაბალ გემოვნებად ეჩვენება. კლდეეთის გაზეთის რედაქტორს კი კარგი გემოვნება აქვს და მოთხრობის მეორე ნაწილიც, რომ საინტერესო არ ყოფილიყო, არაფრის გულისთვის რაიონის პატარა გაზეთის ფურცლებზე არ გამომეჭდა. ლევანი შეინძრა და სიცხის საზომი გამოუვარდა. თერმომეტრი სინათლესთან ახლო მიიტანა, სინდიყის სადღაც 40 გრადუსის წითელ ხასთან მოეჩონა, თვალს არ დაუჯერა და მაგიდაზე დააგდო. წყალი მოსვა, მაგრამ პირი უმალვე გაუშრა. ლოყებიდან წამოსული ალმური თვალებში აწვება, თვალი ნელ-ნელა ებინდება. ჭერზე რომ თავის დასახშობი თოკიდია, ახლა ის თოკი მთელ ტანზე აქვს შემოხეული. ზემოთ ვიღაცას სუხილავ ხელს, თოკის ბოლო უჭირავს და ნელ-ნელა უშვებს ლევანს ანთებულ საგერეში თუ თონეში. ერთხელ მოსკოვში ამხანაგის კრემაციას დაესწრო ლევანი. თავის თვალით ნახა, როგორ ნელ-ნელა შევიდა კუბო ჯოჯოხეთურ ცეცხლში. ცეცხლი ჯერ კუბოს მოედო, თვალის დახამხამებაში შალასავი დაწვა და მერე მიცვალებულს რომ მიცვდა, თავის ქალა გასკდა და ლევანს მოეყურა, თუ მართლა მოესმა, ის ხმა აფეთქების დაგუდლუ ხმას გავდა. აი ახლაც ლევანის ხეულს ნელ-ნელა უშვებენ გამძვინებულ ცეცხლში, სადაც აი ცეცხლი ნაღვერდლად აქცევს მის ხეულს და თავის ქალო რომ გასკდებ ალბათ სასტუმროს მორიგემდე მივახმა. თოქს ნელ-ნელა უშვებენ, სხეული თანთან ეჩვევა აუტანელ სიცხეს, სუნთქვა კიდევ უფრო ხშირდება და ჯოჯოხეთური ცეცხლის სქერა შეგუებული თვალი თავისთავად იხუჭება.